Drogul de amnistie, domnul examinul listrată, că ulipart nu iorizgan, Jin Shahini, da, reportman, eu cu șeftnen premier, singur pe voden gamgo fastanat. Tris Poloski, medii, stuis, briefing, ce adres. Mat examinul lips, Levan Kvatashidze, pilda prieteni și gavoțnaps. Vidri americani senatori bine medicii trebuie să pasucheze manam de Shia James drizgan malubashi gamartuli shekhodrebi accent igak etda ordzirit admimartule baze koqni shignit reforme bis gagrzelebis procesa da rusetidan momdinare saptkhebze dges amerikelma kanondeblebma pirdapir da ghiat tkves rom rusetis jis qola im koqanas romelits irchevs dasavlur kurs ore dam kontekstshi ertoblivat ganikhiles sakartvelo ukraina da belarusi da tkves isits rom sakartveloshi senatorebis chamosla es aris mkharda era ქვეყნის მიერ არჩეული დასავლური კურსის. Თქვეს ისიც, რომ ამ ეტაპზე საქართველო უკვე იმსახურებს ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის მხრიდან მაპის მიღებას. Ეხლა ის დროა, როდესაც რუსეთი უფრო და უფრო მეძეწოლას განაგრძობს უკრაინაში, ბელორუსში და საქართველოში. Დღეს ვნახეთ ადმინისტრაციული საზურის ხაზი. Ვნახეთ ის, რომ რუსეთი განაგრძობს იმ ექვსპუნქტიანი შეთანხმების დარღვევას, რომელსაც თავად მოაწერა ხელი. Ხალხს არ აქვს უფლება გადაადგილების, არის მავთულხმართები, ხალხი ოკუპირებული ტერიტორიებიდან ვერ გადაადგილდება. დამკვირვებლებს შევხვდით, რომლებმაც გაგვიზიარეს თავიანთი ვითარება, რომ ისინი ვერ გადაადგილდებიან. Ვნახეთ ადამიანის უფლებების კუთხით მდგომარეობა. Საქართველო არ ამხოლოდ უნდა ისწრაფოდეს და იყოს მხოლოდ აპლიკანტი, არამედ იგი უნდა შეუერთდეს დასავლეთს, ინტეგრირდეს ნატოში, მაპის გზით. Გარდგას ნაბიჯები ალიანსში შესასვლელად. Ვფიქრობთ, საქართველო იმსახურებს იყოს ალიანსის გაწევრიანების გზაზე. ეს საჭიროებს კონკრეტული რეფორმების განხორციელებას, ზოგიერთი ეხება სამხედრო რეფორმას, ზოგი კი კანონის უზენაესობას. Ჩვენ გსურს დავაფასოთ საქართველო, რათა ნატო უზრუნველყოფს საქართველოსთვის დამატებით უზაფრთხოებას რუსული აგრესიის წინააღმდეგ. ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზზე ვნახეთ, რამხელა გამოწვევას წარმოადგენენ რუსი სამხედროები, რომლებიც განაგრძობენ ოკუპაციას. Რუსეთს ერთნაირი დაშინების პრაქტიკა აქვს უკრაინაში. Ინაში ბელარუსშიც და საქართველოსშიც. Აშკარაა რუსეთის მცდელობა, რომ დააშინოს ქვეყნები ამ რეგიონში, კერძოდ ის სახელმწიფოები, რომლებიც მისწრაფიან დასავლეთისკენ და ირჩევენ ევროატლანტიკურ გზას, რაც ამ ქვეყნის მოქალაქეებს უკეთეს მომავალს თავაზობს. ამიტომ ვუჭერთ მხარს საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას, რეფორმების განხორციელებასა და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას. ამ ძალისხმევაში ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს მტკიცე მხარდამჭერია. Ჩვენ ამერიკელ სენატორებს დაუსვით კონკრეტული კითხვა იმ ახალი პოლიტიკური მოცემულობის შესახებ, რომელიც ქვეყანაში შეიქმნა ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. გულისხმობ ბოიკოტს, შემდეგ საკმაოდ სერიოზულ და ხანგრძლივ პროცესს, რომელიც საბოლოოდ დასრულდა შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერით. დღეს კანონმდებლებს უკითხეთ, რამდენად არის მნიშვნელოვანი ყველა პოლიტიკური ძალა იყოს ერთიანი და შეუერთდეს სწორედ ხელმოწერით ამ დოკუმენტს, და გვაინტერესებდა, რას ფიქრობდნენ სენატორები, რომ ამ დოკუმენტზე იყოს ასევე ყოფილი სახელისუფლებო გუნდის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელმოწერა. კანონმდებლებმა თქვეს, რომ იმისათვის, რომ გაგრძელდეს რეფორმები და იმისათვის, რომ შესრულდეს საბოლოოდ შარლ მიშელის დოკუმენტით გაწერილი პუნქტები, ამისათვის აუცილებელი არის, რომ ყველა პოლიტიკური ძალა იყოს კონსოლიდირებული სწორედ ამ დოკუმენტის გარშემო. Ვფიქრობ, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს პოლიტიკური პარტიების მხრიდან და უზრუნველყონ ერთიანობა. ქვეყნის დემოკრატიის ინტერესებში შედის, რომ ყველა პარტია მოაწეროს ხელი განხორციელდეს 19 აპრილის შეთანხმება. Საარჩევნო რეფორმაზე ვიცით, რომ არის ფართო შეთანხმება, თუმცა სასამართლო რეფორმა დამატებით მუშაობას საჭიროებს დეტალებზე. ეს შეთანხმება ემსახურება ქვეყნის ინტერესებს, იმ სურსკვეთებას, რომელიც ქვეყნის მომავალს გამოადგება. Ამერიკელი სენატორების სამუშაო დღის წესრიგი საკმაოდ დატვირთულია. Ამ წუთებში ამერიკელი კანონმდებლები უკვე შეხვედრებს დაიწყებენ ოპოზიციის წარმომადგენლებთან და ბუნებრივია, სწორედ ამ შეხვედრაზეც განხილვის ერთ-ერთი თემა იქნება მიშელის დოკუმენტი და ამ დოკუმენტის აღსრულება, თუ როგორ მიმდინარეობს. დიდი ალბათობით, როგორც ჩვენ წინასწარ გვითხრეს, დღის განმავლობაში პოლიტიკური ძალების წარმომადგენლებმა სწორედ ისაუბრებენ საკუთარი ხედვის შესახებ, როგორ უნდა გატარდეს ქვეყანაში რეფორმები. თუმცა ვიდრე ოპოზიციასთან ეს შეხვედრა დაიწყებოდა, მანამდე ასევე შეხვედრა გამართეს სენატორებმა, მართველი გუნდის წარმომადგენლებმა, ასევე ქართული ოცნების დეპუტატებმა. ისაუბრეს სწორედ მთელ ამ რიგ პროცესთან დაკავშირებით, რომელიც განვითარდა ქვეყანაში ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ამერიკელმა კანონმდებლებმა ღიად გამოხატეს ასევე კიდევ ერთხელ მხარდაჭერა ქვეყნის მიერ არჩეული დასავლური კურსის და იმ რეფორმების მიმართ, რომელიც გაწერილი არის მიშელის დოკუმენტის მიხედვით. Senatorები არიან საქართველოს განსაკუთრებული მეგობრები, მათ განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით იმაში, რომ მთელ რიგ სენატის მიერ დამტკიცებულ აქტებში არის
საქართველოს მყარი მხარდაჭერა ასახული და ეს რა თქმა უნდა ჩვენ გვეხმარება საქართველოს სუვერენიტეტის გამტკიცებაში და ტერიტორიული მთლიანობის გამტკიცებაში. ხაზს გაუსვით მიშელის დოკუმენტის აღსრულების მნიშვნელობას, მათ შორის ხელმოწერის და შემდეგ აღსრულების მნიშვნელობას და ამასთან დაკავშირებით გავცვალეთ მოსაზრებები და ინფორმაცია და ქონდა საინტერესო დისკუსია. შევეხეთ რა თქმა უნდა ამ დოკუმენტის ყველა ასპექტს. ეს იყო საარჩევნო რეფორმა, სასამართლო რეფორმა და ასე შემდეგ. ჰქონდა დისკუსია ყველა ასპექტთან დაკავშირებით, გავაცანი ჩვენი გეგმები და იყო ინფორმაციის გაცვლა ამ საკითხთან დაკავშირებით. ამერიკელი სენატორებისგან მივიღეთ უპირობო მხარდაჭერა იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი გააგრძელებენ საქართველოს მხარდაჭერას ნატოში ინტეგრაციის გზაზე. 80 მილიონი დოზა ვაქცინის გადაცემას აპირებს ამერიკის შეერთებული შტატები და მე გამოვთქვი რწმენა იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო, როგორც ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი, იქნება იმ პრიორიტეტული ქვეყნების სიაში, რომელიც მიიღებს ამ ვაქცინას. კონგრესის დელეგაციის წევრები დღის განმავლობაში ასევე პირისპირ შეხვდნენ მთავრობის მეთაურს. ეს შეხვედრა მედიისთვის იყო დახურული. კონკრეტულად რა საკითხები განიხილეს პრემიერმა და ასევე კონგრესის დელეგაციის წარმომადგენლებმა, დეტალების შესახებ უკვე ისაუბრა პრემიერმა Twitter-ის გვერდზე. სენატორების ჯინ შაჰინისა და რო პორტმანის საქართველოში ვიზიტი ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების ძლიერი მხარდაჭერის სიგნალია. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელ Twitter-ში წერს: მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ შეხვედრაზე განიხილეს რეგიონში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, შავი ზღვის უსაფრთხოების მნიშვნელობა, ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსთან დაკავშირებული საკითხები და საქართველოს ეკონომიკის აღდგენა. ვიდრე პრემიერთან გამართებოდა პირისპირ შეხვედრა, ასევე დღის განმავლობაში სენატორებს საშუალება ჰქონდათ მოესმინათ გარკვეული სახის ინფორმაცია უშუალოდ უკვე მესამე სექტორის მხრიდან. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადეს, რომ ძირითადად ამ შეხვედრაზე აქცენტი გააკეთეს რეფორმებზე, რეფორმების გაგრძელების პროცესზე, რომელიც სწორედ არის გათვალისწინებული მიშელის დოკუმენტის მიხედვით და როგორც მათ აღნიშნეს, ძირითადი ყურადღება დაუთმეს სასამართლოს და საარჩევნო სისტემის რეფორმას. ჩვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ იმისათვის, რომ სანდოობა გაიზარდოს საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით, მნიშვნელოვანი იქნება გადაიხედოს სრულად საარჩევნო ადმინისტრაცია და ახალმა საარჩევნო ადმინისტრაციამ ჩაატაროს ეს არჩევნები, რადგან კითხვის ნიშნები არსებობს და ეს კითხვის ნიშნები სულ რომ იდეალურად ჩატარდეს არჩევნები, შესაძლებელია მაინც დაარჩეს. რაც განვიხილეთ, იყო სასამართლოს რეფორმა, ეს იყო უმნიშვნელოვანესი საკითხი, მათთვისაც ეს არის მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ დამოუკიდებელი სასამართლოს გარეშე ეს ქვეყანა წინ ვერ წავა და ყოველთვის კითხვები იქნება გამოძიებასთან დაკავშირებითაც, არჩევნების შედეგების დაკავშირებითაც და ასე შემდეგ. ამიტომ ქვეყნის დემოკრატიული განვითარება გადის სასამართლოს სისტემაზე. ამერიკელი სენატორების ვიზიტი თბილისში გრძელდება. როგორც უკვე გითხარით, კონგრესის დელეგაციის წარმომადგენლები ამ წუთებში უკვე ოპოზიციის წევრებს ხვდებიან და ამ შეხვედრის დეტალების შესახებ უნებრივია უკვე ოპოზიციის წევრები ისაუბრებენ მოგვიანებით მედიასთან. მედიასთან გამართულ პრესკონფერენციაზე დღეს ამერიკელმა სენატორებმა გავრცელეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია და სწორედ მათგან გავიგეთ ჩვენ, რომ ამერიკა საქართველოს დაეხმარება პანდემიის პირობებში უშუალოდ COVID ვაქცინით. ბუნებრივია, კონკრეტულად რომელ ვაქცინაზე არის საუბარი, დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი.